გამარჯობათ. ტელეკომპანია ვარსკვლავი აგრძელებს ქართულ რეალობაში ძიებას იმ ქართული ქორეოგრაფიული ანსამბლებისა, რომელიც რეალურად ჩვენი თვითმყოფადობის გამომხატველია. სხვა შორის, ჩვენ უკვე ძალიან ბევრი ასეთი ქართული ანსამბლი აღმოვაჩინეთ და იმ დეფიციტ შორის, რაც რეალურად არსებობს, კიდევ ერთი ქართული ქორეოგრაფიული ანსამბლი ქართლი ვიპოვეთ, რომელსაც 10 წლის მოღვაწეობის იუბილე აქვს. ისინი მოზაიკის დარბაზში დღეს 10 წლის იუბილესთან მიძღვნილ საღამოს გამართავენ, სადაც უამრავი სტუმარი ყავთ, რამდენადაც ვიცი მოწვეული. ქართლი, ეს დავით ბაბუხადიას ხელმძღვანელობით არის ანსამბლი, რომელიც პირადად მე ძალიან მომწონს. მე მათი ძალიან ბევრი გამოსვლა მაქვს, ნანახი ძალიან ბევრი ქორეოგრაფიული ნომერი მათი შესრულებით და აღფრთოვანებული ვარ. თუ ჩემი სიტყვების აღჯერად, ერთად წავიდეთ მოზაიკის დარბაზში და ერთად დავესწროთ ლევან ბაბუხადიას ხელმძღვანელობით ქორეოგრაფიული ანსამბლი ქართლის 10 წლის იუბილეს, რომელიც დარწმუნებული ვარ, თქვენც იგივე განცდებს დაგიტოვებთ, რასაც მე, იმიტომ რომ ქართლის ეს ანსამბლი ქართლი ერთ-ერთი საუკეთესოა იმ ანსამბლებს შორის, რომლებიც დღეს ესე მოღვაწეობენ თბილისში თუ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. მაშასე ივნისი 2017 წელი, ქორეოგრაფიული ანსამბლი ქართლი, მოზაიკის დიდი დარბაზი, 10 წლის იუბილე. წავით. ნამდვილად ეროვნული ზეიმია დღეს დარბაზში. ამ სიხარულს აძლიერებს პირველ რიგში ისიც, რომ ამ საღამოს ესწრებიან სასულიერო პირები. ანუ ჩვენი დღევანდელი საღამო უფლის სიტყვითაც არის განმტკიცებული. რა თქმა უნდა, სამი უძირფასესი განძი მრავალ განცთა შორის, რაც შემოგრჩა ქართველობას. სამერთიანობის პრინციპი არის შეყრული ეს. ქართული ხალხური პოეზია, განუმეორებელი პოეზია. ქართული სიმღერა, განუმეორებელი სიმღერა. და ქართული ცეკვა. აი ამ სამერთიანობის პრინციპით არის შეყრული ესენი. რა შეეხება ქართულ ცეკვას, რა უწოდეს მას, რა სახელით არ მონათლეს ის? სასწაული სასწაულთა შორის, შვიდობის დესპანი, ხელშეუხებელი ჟრუანტელი, რომელი ერთი ჩამოთვალო. დილამდე შეიძლება მეღაც მოურჩე. შემკული არის ულამაზესი ეპითეტებით. რაც შეეხება ჩვენთვის, ქართული ცეკვა არ არის მარტოდენ ცეკვა. ღირსება ჩვენთვის ეს. სინდისია, საკუთარი თავის გამოვლენა, როგორც ქართულ ხალხურ პოეზიაში, ქართულ სიმღერაში, ასევე ქართულ ცეკვაში ხედავს ყოველი ჩვენგანი ჩვენი სიცოცხლის აზრს და გამართლებას. ანსამბლი ქართლი 10 წლისა.
არაჩეულებრივი კონცერტი და არაჩეულებრივი საღამოა. დიდი მადლობა ბატონ დავით ბაბუხაძეს, იმიტომ რომ არა მარტო ქართული ცეკვის სიყვარულს ასწავლის ბავშვებს, ქვეყნის სიყვარულს ასწავლის, ზნეობას ასწავლის. ეს ბავშვები დაიზრდებიან მომავალ მოქალაქეებად, დაიზრდებიან და ისინი ქვეყანას უშურველად მოემსახურებიან. მე მიმაჩნია, რომ ჩვენი უკვდავების გარანტი სწორედ არის ის, რომ აი ვემსახურო ჩვენ ქვეყანას ისე, როგორც ემსახურება ბატონი დავით ბაბუხაძე. ჩვენ ქართველებს არ გვიშენებია არც ეგვიპტის პირამიდები, არც პართენონისა და ერეკლეონის ტაძრები, არც შუამდინარული ზიქურათები, მაგრამ ჩვენ კაცობრიობას მივეცი ქრისტე მაცხოვრის წმინდა ნაწილები, პური და ღვინო, უძველესი კულტურული ხვარბლის და ყურძნის ჯიშები არის საქართველოში აღმოჩენილი. ამის გარდა ჩვენ სოფლიოს მივეცი ქართული ცეკვა, ფარიკაობა. Thank you.
ვინფასო საზოგადოება დღეს ზეიმი არის, დიახ ზეიმი ქართული ჯიშის, ქართული სიმღერის ცენტრის ეს ხომ ეროვნული საუნჯია დღეს ქართული ცეკვა სიმღერასთან ერთად ეს არის სატრუმზე და ბეღელი ფარი და მახვილი, ამავე დროს დამცავი მექანიზმია ერის თვითმყოფადობის ერის თუ ეს გამოეცალა მაშინ ერის კარგად თავის ფუნქცია ხელოვნება ტრადიციის გარეშე უთხევსო ცხრის ფარაა თუ ტრადიციას განვიგები უბედურება შეეყრები აი ეს ნათქვამია ძენთა ღმერთმა ახაროს ჩემი ერი ჩემი სიძლიერე ჩემი ერის აი ამაშია აი თქვენშია ჩვენშია და აი ამ ბავშვებში არის მეწარმოადგენ იმასავლიდან სადაც 18 წლის იყო და სოფიშვილი და ნინო რავიშვილის ანსამბლი როდესაც მე მოხვდი ამ დიდებულ ანსამბლში და 87 სახელმწიფოში ვარ ნამყოფი დიახ ქართულმა ცეკვა ხება სხეულის ენას ეძახიან ვინაიდან ადამიანს შეუშვია თავისი ემოციები განწყობა და სულიერი გომარობა გამოხატა დიახ ქართული ცეკვის საშუალებით საზღვარგარეთის საზღვარგარეთი ქართველის როგორც სახელმწიფოში გაცნობა ხდებოდა მას უწოდეს მერვე საოცრება ქართველებო რომ ქართული ქორეოგრაფია დღეს რომ არის არასდროს ასეთი არ ყოფილა გაწნდა თელ მსოფლიოში უკავშირდება და აცნობს თუ ვინა ვართ საიდან ვარ და როგორები ვართ ქართველები ეს დიმიტაური დამიტაური არ არის ზოგიერთ რო გონია ეს არის განძი ჩვენი ერისა მოგესალმებით ღრმა პატივცემულო საზოგადოება ვინაიდან დროის ფონდი ლიმიტირებულია და ბატონი ომარის შემდეგ ამოსვლა ძალიან ძნელია მაინც მინდა რომ ერთი წუთი დამითხოთ და როგორმე მომითმინოთ დავიწყებ იმით რომ დღევანდელი დღესასწაული გაალამაზა გაამდიდრა გაამშვენიერა ამაღლა ბატონი ერეკლეს აქ ყოფნა თავიდან ბოლომდე დიდი მადლობა ბატონ ერეკლეს შეეხება ამსაც, რაც შეეხება პირადად ბატონ დავითს, მინდა ვთქვა, რომ ყოველი ცეკვაში არის შინაარსი ჩადებული. ჩადებულია დრამატურგია, დრამატურგიის კანონები, მონახულია გზები, სულები, აღმასვლა ყოველ ცეკვაში, ვითარდება ყოველ ცეკვაში, ნიჭიერება და შინაარსი. ტანთმოსილება, მუსიკალური გაფორმება, ძალიან დიდი მადლობა ორკესტრს, როგორ არის მოწებნილი ორკესტრი და ბატონმა დავითმა როგორ მოწებნა ეს ორკესტრი და ეს მუსიკალური გაფორმება. დიდი მადლობა მას და ყოველი ცეკვა, როგორც მოგახსენეთ, შინაარსი ცუფებს, შინაარსი ცუნთავს, მაგრამ მე მაინც გამოყოფდი ცეკვა ხორუმსა და ცეკვა ბარიკაობას. აი ამაში, ორივე ცეკვაში საქართველოს ისტორია იკითხება. მას მრავალჟამიერ ანსამბლს და მრავალჟამიერ მოგველოცოს 15
ჟამიერ, რავალ ჟამიერ, რავალ ჟამიერ. გოდესალდვით, ალბატონებო და ბატონებო. მაქს პატევი, გაგასწრებთ გორიოგებთა კავშირის თავმჯდომარის და მისი გამგეობის გადაწყვეტილება. დამეთანხმებით ალბათ ყველანი და მე თქვენთან ერთად გამაღლებული განწყობით ვარ გევარ და მეც ცოტა არ იყო ძღელა, იმიტომ რომ აი ამისთანა ლამაზი გოგოჩების ღონისძიებას ვიყურო აღელვების გარეშე გამორიცხულია. ორი ჯილდო მას ხელთ. ერთი დავიწყე პირველი რომ ანსამ ქართლის პირველ თაობას ანუ უკვე გულ დამსავრებულებს გადაეცემათ დიპლომები, რომლებიც ნიშნავს იმას, რომ მან დაასრულა წარმატებული კარიერა სტუდიური მუსიკის გამოყენებით. ამას გეუბნება. და შეცვლილი დაანონსებული კიდევ ერთხელ მინდა გავემეორო, ამაღლებული განწყობით ვარ მადლიერების ცნობით გამსჭვალული და ბატონი რეზო ჭანიშვილის თავისი გუნდის გამგეობის გადაწყვეტილებით მადლიერების სიგელით საქართველოს საცეკვაო ხელოვნებაში შეტანილი უდიდესი წვლილისთვის ჯილდოვდება ბატონი დავით გაბუხავია მეზობელი. უფალმა დაგვიოცო ნამდვილად დღეს ყველა ვიხილეთ ეს საოცრება ეს სილამაზე საქართველოს ყველა კუთხე იყო წარმოდგენილი დღეს. დღეს ვიხილეთ ჩვენ ამ სცენაზე ყველასთვის საოცრებორა ვიხილეთ ერთიანი საქართველო. ერთიანი საქართველო იყო ეს წარმოდგენა, რომელიც ჩვენ ვოცნებობთ რომ ვიხილოთ მალე ერთიანი საქართველო. დახმარება გულისხმობთ ცინვას და ახალებს. ეს არის ქართლის ადმინისტრაციის უბილე და უფალმა ინებოს რომ 11 და 12 წელს ის შემდეგი წლები სოხუმში და ცხინვალში აღენიშნოს ამ ასაკს და ყველას ერთად აღენიშნოს. მე მინდა მიულოცო ბატონ დავითს ყველანაირი დღე, მაგრამ განსაკუთრებით არის 10 წლის გამი, 10 ისე დიდი არ არის, მაგრამ საკმაოდ დიდი შრომა დავინახეთ, მაგრამ დავითთან ერთად რამხელა მუხტი დავინახეთ ამ ბავშვებისგან, რომლებიც ჩვენს უკან განა, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს მაქსიმალურად, ბოლომდე დაიხარჯნენ, რომ ჩვენთვის ეს საღამოდ ეს ლამაზი დღე ეჩუქებინათ. დღევანდელი ეს ჯილდო არ ეკუთვნის მარტო დავითს, არამედ ბავშვებო ყველას გეკუთვნის და გინოს მას უყველას. ძალიან ცოტა ემოციაში ვარ და ცოტა საუბარში ცოტა ვერ ვსაუბრობ. დიდი მადლობა რომ გზავნით დღეს დაგვაფასეთ. უგრძესი მადლობა აი ეს ბავშვები დღეს ფაქტიურად წელს ანუ არასოდეს არცი ზაუბარში სოლო კონცერტი არ ხომია ჩვენ და ეს პირველი სოლო კონცერტია ფაქტიურად და ცოტა რაღაცები იყო, მაგრამ მომავალში გავითვალე ისეთ ყველაფერს რაც იყო. დიდი მადლობა გზავნისათვის გაიწერე. უროთა ასაუბს ადიმის უგრძეს. დიდი მადლობა ყველას. ჩვენ იმედი გვაქვს რომ გავაგრძელებთ ჩვენ კიდევ თანამშრომლობას და თქვენ ჯერ